პატივს იმიტომ ვსცემ, რომ ოთხი. კაი, არ იტირო ახლა. ობოლია და ხელი არ წევ. გააჭირვე საქმე ბერო. დაჯე, დაჯე. თქვენ არ იცით ჩემი ისტორია. რომ ვთქვა ახლა მცხვენი. ამას პირველი ცოლი დააკვდა. დენმა დაუტოკა და დარჩა ოთხი შვილი. დიდი გოგო დამხდა 9 წლის, 8 წლის ბიჭი, კიდო 7 წლის გოგო და წლიდახევრის პატარა. მე განათხოვარი ვარ, შვილი არ მყავდა. რადგანაც შვილი არ მყავდა, ოთხი შვილი ყავსო, მე ამას კი არ წამოვყვევი შვილებს. ძალიან გიმიჭირდა. აქ გავზარდე ბებოე, ოთხი შვილი. მე ეხს რომ მოძახენ, აქ გავზარდე. მერე კი ხომ იცი რა ისა, ბოდიში ძროხის ბალახი და ჩალისა. 5 წელიწად იქ ვიყავი. წეროები. მე ფერი არ 4, 5, ბაღლებს ვუყურებდი, არ წეიჩხუბონ მეზობელმა ხმა არ გეიგონოს. ყველანაირად პრინციპულად გავზარდე. ფჩხილი არ უტკენიან, ჩემი ბაღნების ტილი ვინმეს არ გუგუნია, ჭუჭყიანი არ გიმინურიებიან, მე ვიკრიბდი ტანზე, კარგად ვაცვენდი, ვახურავდი, გაჭირვებული ვიყავი, სტომარი მოვდო და დასაწოლი არ მქონდა. სტუმრებიც იმ მერექში მასკდებოდნენ. ახლა იმ ბოდიში თქვენ და მეორე სართული დაგვემადე იკავეს ვეითხებმა. ვინმე არა მომსვლელი. დრო შეიცვალა. ბაღნებს რომ მაჭმევდი, მე მშიოდა გულმაღამებდა, საჭმელი მევჭამე, ძილი უფრო მირჩევნიოდა. რომ დილას ამდგარიყა, რომ რაცხა გემეკეთებია. ჩაიც მქონდა, თუთუნიც მქონდა, ბაღჩაც მქონდა, პატარა-პატარა თოხები გუვკეტე, წევყვანდი ყანაში. ვიწას რომ მოთხრი ხომ გაშავდება? თქვი ვიწღაი მეზობელიომ გადმოხედაოს ბაღჩაში, ხომ გაშავებულია. არამც მოსულასი მინდი. აჭარლობას დროხებს გავლენიდი, კონცხეთს ვუძახდით ღელეში. იქიდან მერე ფიჩხინა მომეტანა საჭმელი და გემეკეთებია. მაშინდელი დრო სხვა იყო, ახლანდელი დრო სხვა არის. ახლა რომ ქალი იტყვის რომ დაღლილი ვარო, ძველ დროში დადააბრუნ, ახლა რა? წყალს იქიდან ვძიდავდი ბებოე. აგე მეზობელი რომა. ოთხ ბაღანას ტანის დაბანა უნდა. მაშინ რა იყო, გაზი იყო, პატარა ნაფთის კერასინკები იყო, გახსოვს მაშინკები შენ აგემახსოვრება. იმაზე გავაცხელებდი, ოთხ ბაღანას დავბანდი. ასე გევტა ეს თავი. მაგრამ დამიფასე, ჩემმა თავმა ენაცვალონ. ისეთი შვილები მყავს. მშობელი, ნამდვილი მშობელი ვერ იტყვის, მე რომ დავზარდე და მყავს იმ ფერი შვილები, თუ ვინმეს ეყოლება. ახლა რემედი მოვსულოთ აქ. მეც იმიტომ მადლობას გებნევი. ბაღნებისთვის ხელი არც უკარებია ჯერ. არ იტირო. არ ურცემია, არ ულახია. ბაღან რაღაცას აშავებს და სხვას არ ამღერებდა. შენ გარა ბევრ რამეში არ ხარ, მადლერი არ ამბობ ახლა, გეშინია ჩემი და. ესენი რომ ძემნიან წე გეჩხუ. <laughs> და არ ამბობ. ყველაფერი ახლა ამ გავცალოთ ხომ არ იქნება, ზოგი მე შემევნახოთ და. უსტა მყავს. აქ სახლს აწყობს და დიდი გოგო მყავდა ძალიან კაპრიზნი. წინ ვიცოდით ბებო დანით დახეხვა პონებით. დახეხა და ჩემ დედამთილი სუფთა ქალი იყო. უცბად კალოშები შევდა და ნენი რატომ შედი კალოშებითო? და წეიჩხუბენ. მოვდა რეზო, დედამისმა უთხრა რომ ასე წემეჩხუბაო და დაიკავა პატარა ჯოხი რეზო ბატონმა და ეს ბაღანა წეიგდო წინ 9 წლისა და გალახოსდა. მიყვება დედამთილი და ამას მეტყვის უსტა ავწიე დიდი ცული და ბაღანას ხელი ატაკა რომ ვოკლავ დაკლავ ცულით მეთქინ და ასე მელასავეთ გამოძრა და წამოვდა დედამთილ დედაშვილმა. აფერი იგენიც გაკეთებული მაგ მებო რა ვქნა და. ჩემი ბაღნების ბებია შემხვდა ისეთი კაი, დედის დედა. სულ ყოველთვის პატივს ცემდა და ერთი რა გავაკეთე. ღმერთიდან მეშინია. უწინ ახლა თქვენ აიცით, ძველი თუ ყავარ იცოდნენ, ამ ხელოვანი იგენ იქნებოდა ნაჭრები და იმით კაშს შეკერავდნენ. და იმაში მერე საჭმელს გამოახვევდნენ, წეიღებდნენ საჩუქვარ საცხობს და ამ ფერით გამომიგზავნა კარაქი, ყველი, შოკოლადი, ვაფლი ამეიტანა და მყავს პატარა ძაღლი დამხდა შავი. ჯერ ამ ძაღლს ვაჭამე ესენი და მერე ვაჭამე ბაღნებს, რომ არ მომიწამლოს ბაღნები მეთქი. ღმერთს მადლობა ძაღლმა არ მოკლა, აქ ლამაზად კუნტრუშობდა, თამაშობდა, მერე მე ვჭამე ბაღნებსაც ვაჭამე. ახლა მე მაი გავაქიბრო და ფეხზე ავდგე. აბა არ დაადგე ფეხზე. მე ვცდილობდი რომ ეს ცხოვრებაში კაი საქმე მეკეთებინოს. ქედის სალაროში მუშაობდი, ცოტა ხანს ატეკაში მუშაობდი და გოგო და ბიჭი რომ იყვნენ ახლა დიდვანები, ეს ინტერნატში მუშაობდა წეიყვანა. ინტერნატიდან გახედა ოთხ ბაღანას მომიყვანდი. ნენეები აყავა. ჩემ ბაღნების ერთად დავაჟუმლებდი, დავრეცხდი, გუვრეცხდი, გავაშრობდი, გავუთავებდი და მეორე დღეს წევდოდნენ ინტერნატში და ე კიდი კოშმა კოში ეიკიდა ჩემი საქმეა ვამბობ. რომ მე ოთხი ბაღანა და ორი კიდო დამატება რაც მინდა. რა ფერ მაძლევდა ძალას, ახლა მიკვის, რომ რა ფერ ვაკეთებდი. რომ მომიყვანეს აქ ზეით ჩემი მაზლი ცხოვრობს. პირველ ღამეს იქ მიყვანეს და დედა მთილი მყავდა ძალიან ქიბარი, წუწუპეტი. გათენდა დილა დიდ გობზე ბევრი საინი დაყრილი. ჰად ვარ მეთქი ამასო. ესო ჩემი ძმის სახლია. დედამთილი არ მიშვებს. აქო ვიყოთო, სახლი გაკეთება, ჩემდე თქვეთო. ჩემას რვა ბაღანა ყავს, რვა ბაღნის ამხელა გობით საინები და ვრეცხო და ჩემი ბაღნები მატონა იყო. მე ბაღნების წინ მოვედი და დიდი გოგო მყავდა 9 წლისა, იმან ამოვდა იმდენი ცოდა მამას ქალი მოყავს, ამოვდა დილას და გაჭირვების გათხრება მეორე. ერთი ჩამადანი მქონდა და ის ჩამადანი აწიე და დედი წამოიღო მიტღრა, იმ წუთში დედი მიტღრა. მივყევი, რა ვიცი, ხან ვიტირე, ხან ვიცინე, ხან ვიმღერე და აქამდე მოვაწიე. ახლა ყველა კუთხიდან კმაყოფილი ვარ, მადლიერი ვარ. გიმიმართლა. ღმერთს მადლობ.